გამარჯობა. დღეს კვლავ როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო თემით გიბრუნდებით და ამიტომ გთხოვთ ვიდეოს ბოლომდე უყუროთ, რა თქმა უნდა თუ მოგეწონებათ, მოიწონოთ იგი და რა თქმა უნდა დააკომენტაროთ. გადააზიაროთ სხვადასხვა სოციალურ ქსელებში, რათა უფრო მეტ ადამიანმა ნახოს იგი და ბევრი საინტერესო რამ გაიგოს. ასევე მინდა გითხრათ, რომ მე Spotify-ზე გავხსენი ჩემი არხი, ჩემი გვერდი, ჯერჯერობით იქ მიდევს მხოლოდ ხუთი ტრეკი, ეს გახლავთ წლების ძალიან დიდი ხნის წინ ჩემი ლიტველი მეგობრის და ჩემს მიერ დაწერილი მუსიკა სხვადასხვა დოკუმენტური ფილმებისთვის, მას კიდევ დაემატება რამდენიმე. მართალია მე ძალიან არ მომწონს ის სახელი, რომელიც მე მას სიჩქარეში დავარქვი, იმედია რომ შევცვლი მას და და თუ გამომყვებით ამ არხზეც, თქვენ შესაძლებლობა გექნებათ უკვე ვიდეოს გარეშე, სადღაც თვითბრინავში ან მანქანაში ან მოგზაურობისას, ყურსასმენებში მოусმინოთ იმ თემებს, რომლებზეც მე ვსაუბრობ ხოლმე, იქნება ეს ძველი ვიდეოებიდან თუ მომავალი ახალი ვიდეოებიდან. თქოთ, იქაც მომძებნოთ და იქაც გამოიწეროთ ჩემი უკვე ხმოვანი არხი. გუშინ საღამოს მე და ჩემი მეუღლე აივანზე ვისხედით, ცოტა გამოთება ჰამბურგში როგორც იქნა და რამოდენიმეჯერ ჩაგვიფრინა რაღაც ჩრდილი დავინახეთ უბრალოდ. და მხოლოდ ახლა მესამე მეოთხე ჯერზე დავაფიქსირე, რომ ეს ჩვენი ეზოს ღამურა იყო, რომელიც აგერ უკვე სადღაც 6 წელია, ასე ეულად დაფრინავს ჩვენს ეზოში. ეს ძალიან საინტერესო ცხოველია და ხშირად შიშის ზარს სცემს ხოლმე ადამიანებს. ამიტომ მე გადავწყვიტე, რომ ამ ცხოველების შესახებ მოგითხროთ ზოგადად და გაგაცნოთ ის საინტერესო ფაქტები და შევეცადო გავფანტო ის ცუდი პიარი, რომელიც ამ ცხოველებს თან ახლავს. მე ცოტა შორიდან დავიწყებ, ცოტა კი არა, კარგა შორიდან დავიწყებ. აზიას უკავშირდება ჩემი მეცნიერული კარიერა, ზოგადად პირველი სერიოზული ექსპედიცია, მე ჯერ კიდევ ბიოლოგიის ფაკულტეტის სტუდენტი ვიყავი, როდესაც დაიწყე პალეობიოლოგიის ინსტიტუტში მუშაობა და პირველივე წელს ჩემმა მომავალმა უფროსმა მეგობარმა შემომთავაზა, რომ წავსულიყავით საკმაოდ ხანგრძლივ ექსპედიციაში. და სად, როდესაც მე რუკაზე ვნახე ეს ადგილი, გული გამისკდა მართალი გითხრათ, იმიტომ რომ საექსპედიციოდ მან შეარჩია მისთვის უკვე საკმაოდ ცნობილი და გამორჩეული ადგილი, რომელიც მდებარეობს ჩრდილო-აღმოსავლეთ ყაზახეთში, ჩინეთის და მონღოლეთის საზღვარზე. ეს საკმაოდ შორია საქართველოდან, ეს არის სრულიად განსხვავებული ბუნება, სრულიად განსხვავებული კულტურა, ხალხი. თავიდან მართალი გითხრათ დავპანიკდი, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მართლა სამუთხეში მივდიოდით. გადავლახეთ მოკლედ მთები, ზღვები, ტბები, უდაბნოები და საბოლოოდ ჩავედით დასახლებულ პუნქტ ზაისანში. ზაისანი გახლავთ ერთ-ერთი უძველესი რუსეთის იმპერიის დროინდელი დასახლებული პუნქტი, რომელიც სასაზღვრო დასახლება იყო ჩინეთთან და მონღოლეთთან. ანუ ორი გზა შემოდიოდა ამ ქალაქში, შემდეგ უკვე აქ საბაჟოს გავლის შემდეგ სხვადასხვა ტვირთები მიდიოდა ან რუსეთის იმპერიისკენ, ან პირიქით. და სხვადასხვა იმ პერიოდშიც, როდესაც მე იქ ჩავედი, ეს 80-იანი წლების დასაწყისია, მაშინაც სასაზღვრო ქალაქი იყო მოგეხსენებათ, ჩინეთთან მაშინ საბჭოთა კავშირს არ ჰქონდა მაინც კარგი ურთიერთობა, ამიტომ როგორც ყველა სასაზღვრო ქალაქს ეკუთვნოდა იმ პერიოდში, ისიც საკმაოდ ესეთი მკაცრი კონტროლის შემდეგ შეიძლებოდა იქ შესვლა. ისევე როგორც სხვათა შორის იქ, სადაც ახლა თქვენ დადიხართ და თავისუფლად გადაადგილდებით, მაგალითად კვარიაჩი, გონიოში და ასე შემდეგ, ეს იყო სასაზღვრო ზონა და ჭოროხის იქეთ, თუ შენ სპეციალური საშუალი არ ქონდა და სპეციალურად შემოწმებული არიყავი, იქ არავინ გადაგიშვებდა. ანალოგიური ადგილი არის ზაისანი, იყო უბრალოდ, ახლა იგი ყაზახეთის რესპუბლიკას ეკუთვნის.
და რატომ მაინც და მაინც ამ ადგილას. საისანი მდებარეობს ამავე სახელწოდების გიგანტური ტბის ნაპირზე. საქმე იმაშია, რომ ჩინეთიდან ყაზახეთის ტერიტორიაზე შემოდის საკმაოდ დიდი მდინარე შავი ირტიში, რომელიც შემდეგ იშლება აი ამ ადგილას, იმიტომ რომ ესეთი ჩავარდნილი ადგილია და უკვე მილიონობით წლის წინ აქ შეიქმნა უზარმაზარი ტბა, ზაისანის ტბა. შემდეგ ამ ზაისანის ტბიდან გამოდის უკვე მდინარე ირტიში, არა შავი, არამედ ჩვეულებრივი ირტიში, რომელიც მიემართება ჩრდილოეთ ყინულოვანი ოკეანისკენ, იგი უერთდება მდინარე ობს და უკვე ჩადის ჩრდილოეთ ყინულოვან ოკეანეში და სხვათაშორის იგი წარმოადგენს ათეულში შედის ყველაზე გრძელი და წყალუხვი მდინარეების. სწორედ აი ამ ზაისანის ტბის ნაპირებზე ჩვენ უნდა გვემუშავა დაახლოებით 3 თვის განმავლობაში. წავედით მაისში და რამდენიმე დღე გავჩერდით თვითონ ამ პატარა ქალაქში, შემდეგ ჩვენ შევიძინეთ რა თქმა უნდა ყველაფერი ის რაც საჭირო იყო საკმაოდ ხანგრძლივი ექსპედიციისთვის. შეუერთდით აქ ტატარსტანიდან ჩამოსულ ექსპედიციას გეოლოგებისას, რომლებიც ძალიან კარგად იყვნენ აღჭურვილი, მათ ყავდათ ძალიან ყველგან მავალი მანქანა, რომელშიც მთელი ეს ბარგი ჩავალაგეთ, ჩვენი კარვები, საძილეები, მოიხსენებათ მაშინ საძილეები ისეთი არ იყო ახლა, რომ პატარა ზურგჩანთაში შეგიძლია ჩარდო, ეს იყო 9 კილოგრამის წონის უზარმაზარი ბამბის საძილე, კარვებიც რა თქმა უნდა ბრეზენტის და მოკლედ საკმაოდ არაკომფორტული იყო, მაგრამ ნუ რაც იყო, ეს იყო. და გავეშურეთ ძალიან საინტერესო ადგილისკენ, ეს გახლავთ კინკერიშის ტაფობი, კინკერიშის უდაბნო. კინკერიში თვითონ ყაზახურად ნიშნავს სულების ქალაქს. და მართალი გითხრათ, როდესაც იგი მე პირველად დავინახე, მართლა რაღაც ძალიან მისტიკური შეგრძნება მქონდა, იმიტომ რომ საქართველოს ბუნებაზე შეჩეული ადამიანი მსგავს რამეს ნამდვილად არ მოველოდი და ახლა აგიხსნით რატომ. ხედავთ თქვენ კადრებში, რომ ეს მართლაც ძალიან უცნაური ადგილია. როგორ შეიქმნა იგი? საქმე იმაშია, რომ თვითონ ზაისანის ტბა სადღაც 60-62 მილიონი წლის წინ გაჩნდა, მაგრამ მას არ ქონია ყოველთვის ესეთი მუდმივი საზღვრები, როგორც ვთქვათ, დღეს აქვს. მომავალშიც არ ექნება. იგი პერიოდულად ადიდდებოდა ხოლმე, გადმოდიოდა ნაპირებიდან და ძალიან დიდ ფართობებს ფარავდა. რა თქმა უნდა, ამ დაფარვასთან ერთად ამ წყალში იხრჩებოდა ის მთელი ფაუნა და ფლორა, რომელიც მის ნაპირებზე იყო. და არა მხოლოდ მის ნაპირებზე, მისგან დაახლოებით 30-40 კილომეტრის მოშორებითაც კი. ეს ფაუნა და ფლორა იფარებოდა ძალიან წვრილი შლამით, რომელიც თვითონ აი ტბაში იყო და როგორც კონსერვში ასე ინახებოდა მათი ნაშთები. შემდეგ ზაისანის ტბა პატარავდებოდა, ამას ეწოდება ტრანსგრესია და რეგრესიები, ანუ ტრანსგრესიის დროს წყალი იზრდება, ანუ ფართობი აი სარკე და წყლის ფართობი იზრდება, რეგრესიების დროს მცირდება და ეს ამ მილიონობით წლების განმავლობაში ძალიან ხშირად ხდებოდა. ჩავრთოთ ფანტაზია და გადავინაცვლოთ თქვათ 40-45 მილიონი წლით უკან. ზაისანის ნაპირებზე. აქ ტროპიკული ჰავაა, არის ჭაობები, იზრდება საკმაოდ დიდი ზომის მცენარეები, საკმაოდ თბილა და აი ამ ტროპიკულ გარემოში დარბიან პირველყოფილი მარტორქები, სპილოები, ჟირაფები, ტაპირები, ტაპირებით სხვადასხვა აი ცხოველები, რომლებიც დღეს ხოლო სამხრეთ ამერიკაში გვხვდება. სხვადასხვა მწერები, გიგანტური კუ, სალამანდრები, ხვლიკები, რა ვიცი, ჩქებს სიცოცხლე. და უცებ რამდენიმე საათში იწყებს ადიდებას ზაისანის ტბა. როგორც ვარაუდობენ, ეს ხდებოდა სწორედ დღევანდელი ჩინეთის ტერიტორიიდან ხდებოდა წყალმოვარდნა, ძლიერი წყალმოვარდნა, რის შედეგადაც ზაისანის ტბა გიჟდებოდა და ფარავდა ყველაფერს სადღაც 50 კილომეტრის რადიუსში. ეს მართლაც კატასტროფული წარღვნა იყო, შეიძლება ითქვას. და რა ხდებოდა ამ დროს? ის მთელი ფლორა და ფაუნა, რომელიც იქ იყო, უბრალოდ იხჩებოდა ამ წყალში. და როგორც გითხარით, შემდეგ იფარებოდა წვრილი შლამით.
და შლამი და წყალი აუცილებელი პირობაა, რომ ორგანიზმი განამარხდეს. თქვენ რომ მე არაერთხელ მითქვამს ეს, როდესაც პალეონტოლოგიაზე მქონდა საუბარი, თქვენ რომ უბრალოდ ცხოველის ლეში ვთქვათ, დადოთ ტყეში ან გიგივე უდაბნოში, მას ცოტა ხანში ჯერ ერთი სხვადასხვა ლეშისჭამელები გაათრევ გამოათრევენ და შემდეგ თვითონ ძვალი უბრალოდ დაიშლება. ძვალი ისევე როგორც სხვა რბილი ქსოვილი იშლება უფრო გვიან, მართალია, ყველაზე გვიან სხვათაშორის კბილი იშლება, იმიტომ რომ იგი საკმაოდ მყარი ორგანული ნივთიერება მინანქარით არის დაფარული, მაგრამ საბოლოოდ ისიც იშლება. და რა თქმა უნდა, მილიონი წლების განმავლობაში ვერ შეინახება, მაგრამ თუ კი ცხოველის აი ეს გვამი ჩაიძირა, იგი წყალში დაიფარა წვრილი შლამით, ხდება მისი ორგანული ნაერთების არაორგანული ჩანაცვლება და როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ვიპოვეთ თქვათ დინოზავრის ძვალი, ეს ძვალი არ არის, ეს არის ძვლის ფორმის ქვა. ანუ განამარხებული, გაქვავებული, აი გაქვავებული ყველაზე კარგად გამოხატავს იმ სიტუაციას, რაც ემართება ძვალს, როდესაც იგი შლამით იფარება და ხდება მისი დაკონსერვება მილიონობით წლების განმავლობაში. სწორედ აი ერთ-ერთი ესეთი ადგილი გახლავთ კინგირიშის უდაბნო, ანუ ადგილი, რომელიც პერიოდულად იფარებოდა წყლით, ეს წყალი ხოცავდა აქ არსებულ ცოცხალ ორგანიზმებს და აკონსერვებდა მათ. აი თქვენ თუ დააკვირდებით თვითონ აი ამ თიხის შრეებს, აქვთ ესე თითქოს ფურცლოვანი აგებულება და მართლაც რომ ფურცლოვანი აგებულებაა და მართლაც რომ წიგნივითაა, ისე როგორც ჩვენ თქვა ჩვენ წიგნის ფურცლებს შორის რომ ჩავდოთ რაღაც მცენარეები და მას ხშირად ვაკეთებ ხოლმე მე სხვათა შორის და შემდეგ ჰერბარიუმისთვის ვიყენებ ამ მცენარეებს, აი როგორც წიგნის ფურცლები რომ გადაშალოთ, ყველაზე ქვემოთ იქნება ყველაზე ძველი ნალექები, ყველაზე ზემოთ იქნება ყველაზე ახალი ნალექები და ჩვენ თვალი შეგვიძლია გავადევნოთ მილიონი წლების განმავლობაში როგორ იცვლებოდა გარემო, როგორ იცვლებოდნენ ცხოველები, როგორ იცვლებოდნენ მცენარეები ამ ადგილას და ამისთვის კინგირიშის უდაბნო და ზოგადად უდაბნოები, თიხნარი უდაბნოები არის იდეალური ადგილები პალეონტოლოგებისთვის. იმიტომ რომ აქ ეს ქანები არ არის დაფარული ნიადაგით, ფენით, აქ არიზრდება ბალახი და ეგრეთ წოდებული ბედლენდები, ან ცუდი მიწები ყოველთვის გაძლევს შენ საშუალებას, რომ იქ აღმოაჩინო სხვადასხვა საინტერესო ნამარხები. ჩვენი სამუშაო დღე იწყებოდა, როგორ დგებოდით დილით, ვისაუზმებდით და შემდეგ გავდიოდით ადგილსაპოვებელს. ადგილსაპოვებელი არის ადგილი, სადაც ყველაზე მეტი ნამარხი ნაშთები არის შენარჩუნებული. ამას პალეონტოლოგიური ლინზებიც ეწოდება, ხდება ხოლმე, როდესაც თქვა წყალდიდობის დროს ერთ ადგილას მოაქუჩებს დახოცილ ცხოველებს და მცენარეებს წყალი და ამ ადგილას თითქოს რაღაც სასაფლაო იქნება, მაგრამ ეს სასაფლაო არ არის მხოლოდ ერთი სახეობის ცხოველების, აქ შეიძლება იყოს თაგვებიდან დაწყებული, ჟირაფებით დამთავრებული. ამიტომ თუ პალეონტოლოგი ასეთ ადგილს წააწყდა, ჩათვალეთ რომ მისი კარიერა უკვე კარგისკენ მიდის, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრ და ძალიან ხშირად როგორც წესი ახალ სახეობას პოულობს ხოლმე იგი. მაგრამ აქ მთავარია რომ დიძულებთან ერთად არ გამოგვეპაროს მცირე ზომის ცხოველების ძვლებიც, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მცირე ზომის ცხოველების საშუალებით უფრო კარგად შეიძლება გარემო აღადგინო, ვიდრე ვთქვათ დიდი ზომის. ხა სპილო იმდენად დიდ ადგილებზე და მანძილებზე გადაადგილდება, რომ მისი ვთქვათ მისით რაღაც გარემოს ნაწილის აღდგენა შეიძლება, ვთქვათ შეიძლება ჩავთვალოთ, რომ იყო იქ რაღაც ისეთი მცენარეები, რომლებითაც იგი იკვებებოდა, მაგრამ უკვე მიკრობიოტოპების, ანუ მიკრო პატარა შემოსაზღვრული ეკოლოგიური ნიშების და მათში განვითარებული სიცოცხლის დადგენა და თავისებურებების, ამ სიცოცხლის თავისებურებების დადგენა ხდება მცირე ზომის ცხოველებით. იმიტომ რომ ისინი შორომანძილებზე არ გადაადგილდებიან და თითქოს მიჯაჭულები არიან ერთ ადგილს. ამიტომ ჩვენ მე პირადად მიწევდა, რადგანაც მე მუშაობდი, უფრო სწორად მე დამავალეს, რომ მე მუშავა და სხვათაშორის ძალიან საინტერესო და შემდეგ უკვე ამ თემაზე მუშაობდი მე მთელი ცხოვრება. ეს საკმაოდ საინტერესო ჯგუფია ცხოველების, იმიტომ რომ როგორც ვარაუდობენ და ეს დადასტურებულიც არის,
ისინი ძალიან დიდი ხნით ადრე, ანუ უკვე დინოზავრების პერიოდში ცხოვრობდნენ დედამიწაზე, ეს იყო მცირე ზომის ცხოველები და როგორც ვარაუდობენ, მათგან წარმოიშვა ძალიან ბევრი სხვა ისეთი ცხოველი, რომელიც დღეს ჩვენ გვხვდება, მაგალითად იგივე პრიმატები, იგივე ხელფრთიანები, ანუ ღამურები და სხვათა შორის დიდი ზომის ცხოველებიც კი. რა თქმა უნდა, ეს არ ხდებოდა 2-3 დღეში, ეს ხდებოდა მილიონობით წლების განმავლობაში და რომ მეპოვა მე ეს წვრილი ძვლები ამისთვის, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი მეთოდები გათხრების არ გამომადგენდა. ამიტომ მე ვწრიდი აი ამ თიხას, საცერში უკვე პოულობ სხვადასხვა კბილებს. კბილი საბედნიეროდ არის ასევე ძალიან ინფორმატიული. კბილის შესწავლით პალეონტოლოგს და ზოოლოგს ზოგადად შეუძლია დაადგინოს, თუ რით იკვებებოდა ცხოველი, რა ასაკის იყო იგი, რა ზომის იყო, სად ბინადრობდა, რა იყო მისი საყვარელი გარემო, საცხოვრებელი და ასე შემდეგ. Ну, ახლა მე ამას რო ჩაუგრვამდე ძალიან შორსავალ, უბრალოდ მენდეთ რომ ასეა. და ნაწილ კბილებს მე ვიცნობდი და ვცნობდი, თქვა და ზღარბის კბილს, პირველყოფილი ზღარბის კბილს, თქვა ან თხუნელას კბილს ადვილად ვარჩევდი, მაგრამ უცებ შემხვდა ესეთ შუბზე გასაკეთებელი ლუპებია, რა თქმა უნდა, იმით ვიყურებოდი და მაშინ შვენიერი მხედველობა მქონდა და როგორ წესი კბილების ფერი განსხვავდება ხოლმე იმ ქანის ფერისგან, რომელშიც იგი არის განამარხებული. ამიტომ თვალი მოვკარი ერთ-ერთ პატარა კბილს, კარგად დავხედე, ეს იყო დაახლოებით, წარმოიდგინეთ, მილიმეტრი, მილიმეტრ ნახევარზე სიგრძის და სიგანის კბილი, ფაქტიურად მიკროსკოპული კბილი, მაგრამ აი ლუპაში უკვე კარგად ჩანდა, რომ ეს რაღაცა ძალიან უცნაური კბილია. ამიტომ მე იგი სპეციალურად გადავახვიე, შევინახე პატარა ყუთში და გადავდე უკვე, რომ შემესწავლა იგი თბილისში და არა ველზე. ძალიან გრძელი ისტორია გამომივიდა, მეოდესმე ალბათ გავაკეთებ ვიდეოს და მოგიყვებით იმ ძალიან საინტერესო სიტუაციებზე, რომლებიც მე თავს გადამხდა ზაისანში, რომელსაც მე შემდეგ წლებში კიდევ უბრუნდებოდი და ძალიან ბევრ საინტერესო აღმოჩენას ვაკეთებდი. მაგრამ დღეს ამით შემოვიფარგლოთ და უბრალოდ გეტყვით, რომ როდესაც თბილისში ჩამოვედი და უკვე სერიოზულ მიკროსკოპში დავიწყე შესწავლა ამ კბილის, მივხვდი, რომ იგი არაფერს არ გავდა იმას, რაც მე აქამდე ვიცოდი. პალეონტოლოგები, როგორც წესი, როდესაც მათ უცნაური რაღაც კბილი შეხვდებათ, რომელიც მათ არ იციან რა არის, იწყებენ თანამედროვე ცხოველებთან ამ კბილების შედარებას. და რადგან მე აშკარად მცირე ზომის ძუძუმწოვარას და მქონდა საქმე, რა თქმა უნდა, ღამურას კბილებსაც შევადარე, თანამედროვე ღამურას კბილებს, და აღმოჩნდა, რომ მართლაც ეს არის ღამურა. ღამურა, რა თქმა უნდა, ოღონდ ძალიან შორეული წინაპარი ჩვენი ღამურების, თანამედროვე ღამურების, მისი ასაკი დაახლოებით 42 მილიონი წელია, იმიტომ რომ ის ნალექები დათარიღებულია, როგორც 42 მილიონი წლის წინანდელი, და ეს ძალიან საინტერესო აღმოჩენა იყო, იმიტომ რომ აზიაში, ამ უზარმაზარ გიგანტურ სუბკონტინენტზე, აქამდე ღამურას კბილები და ღამურას არსებობა დადასტურებული არ იყო და ამ დროს აღმოჩნდა არა თანამედროვე, არამედ 42 მილიონი წლის წინანდელი ღამურა. ეს ძალიან საინტერესო იყო, რა თქმა უნდა, გამოვაქვეყნეთ სტატია, რა თქმა უნდა, ეს აღმოჩნდა ახალი სახეობა, ახალი გვარიც კი, ანუ სისტემატიკურად უფრო მაღალი ერთეული, და ამ სტატიამ საკმაოდ ისეთი საერთაშორისო გამოხმაურებას პოვა. ანუ ის აქამდე ჩამოყალიბებული აზრი, რომ აზიაში ღამურები იმ პერიოდში არ გვხვდებოდნენ, ჩამოინგრა და უკვე გაჩნდა ახალი თეორიები, მოყვა უფრო სწორად ახალი თეორიები ამ კბილის აღმოჩენას, თუ როგორ ხდებოდა აი ამ საინტერესო ცხოველთა ჯგუფის განვითარება შორეულ წარსულში. რა თქმა უნდა, მისი კბილის აგებულება თქვენ არაფერს გეტყვით, მაგრამ მე ხედავთ აი ამ კბილს თქვენ, მე ძალიან ბევრი რამ მიამბო ამ კბილმა, იმიტომ რომ აი წაწვეტებული კონუსები, რომელიც მას გააჩნია, იმას ნიშნავს, რომ იგი საკმაოდ მყარი ჯავშნით დაფარულ მწერებს ჭამდა, როგორიც არის ხოჭოები, ასევე რომ იგი ძალიან პატარა ზომის იყო, დაახლოებით ალბათ იწონი და სადღაც
15-დან 20 გრამამდე და რომ იგი ნამდვილად ღამურა იყო და რომ მას უკვე ნამდვილად ჰქონდა ფრთები, იმიტომ რომ ასეთი ტიპის კბილები გვხვდება მხოლოდ და მხოლოდ ისეთ ღამურებში, რომლებსაც აქვთ ფრთები და ფრთები კიდე ყველა ღამურას აქვს. Ну ძალიან ბევრი რომ არ გავაგრძელო, ღამურების ისტორია, ჯერჯერობით დადგენილი ისტორია იწყება სადღაც 50 მილიონი წლის წინ. ამ დროს ღამურებს უკვე კარგად აქვთ განვითარებული ფრთები, ნაპოვნი არის სხვადასხვა ნამარხები ღამურასი, რომელიც არამხოლოდ კბილებია და ძვლები, არამედ მათი ფრთის აი ამ აპკის ნარჩენებიც კი არის აღბეჭდილი სხვადასხვა ქანებზე. ამით დადგინდა სწორედ, რომ ღამურები უკვე 50 მილიონი წლის წინ საკმაოდ კარგად ფრენდნენ და სწორედ ამ მილიონობით წლების განმავლობაში ღამურებს გამოუმუშავდათ კიდე უამრავი ძალიან საინტერესო თვისება. Ну, პირველ რიგში ის, რომ როგორ ფრენს ღამურა, ღამურას გადაკრული აქვს თხელი, სისხლძარღვებით საკმაოდ გაჯერებული ტყავის აპკი თითებს. აი მას ასაც თქვენ ხედავთ აი ამ წრილ ძვლებს, ეს ღამურას თითებია, უბრალოდ ისინი არის დაწრილებული, წაგრძელებული და ერთ-ერთი თითის ბოლოს კლანჭიც კი არის. ეს კლანჭი ღამურებს ეხმარება გადაადგილებაში. უკანა კიდურები ჩვეულებრივად ხედავთ თქვენ როგორია, ეს არის მოკაუჭებული კლანჭებით შედგენილი დაბოლოებული თითები, რომლის საშუალებითაც ღამურები ეჭიდებიან სხვადასხვა ზედაპირებს. საკმარისია პატარა ხაო იყოს ზედაპირზე, რომ ღამურას შეუძლია მასზე ჩამოკიდება. და მოგეხსენებათ, ყველა სახეობის ღამურა აბსოლუტურად და ესეც ევოლუციური განმასხვავებული ნიშანია ამ ცხოველების, თავდაყირა ისვენებს, თავდაყირა ძინავს, თავდაყირა იზამთრებს. ასევე ძალიან ბევრ ღამურას, ჩვენში გავრცელებულ ღამურების თითქმის უმრავლესობას კუნძეც აქვს აპკი კუცსა და უკანა ფეხებს შორის, რომელიც ასევე აძლევს მათ საშუალებას, რომ კარგად იფრინონ და ღამურები საკმაოდ კარგად ფრენენ. მიუხედავად მათი ესეთ ქაოტური მოძრაობის, რომელსაც ჩვენ ხედავთ ხოლმე, როდესაც ისინი ჰაერში მოძრაობენ, ეს მოძრაობები არის ძალიან გათვლილი და კოორდინირებული, ასე რომ ნუ ჩათვლით, რომ ღამურა ცუდად ფრენს, გადასარევად ფრენს და მას ათეულობით კილომეტრის გადალახვა შეუძლია ფრთების საშუალებით. იგი ერთადერთი ძუძუმწოვარი ცხოველია, რომელიც მართლა ფრენს. არიან, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ესეთი ფრინავიცი ყია მაგალითად, მაგრამ ის არ ფრენს, ის უბრალოდ წინა და უკანა თათებს შორის არსებული აპკით პლანირებას აკეთებს. ხოლო ღამურა კლასიკური, ისევე როგორც ფრინველები, კლასიკური ფრინავი ცხოველია. ღამურას ხსენებაზე, რა თქმა უნდა, ადამიანთა უმეტესობას შუა შიში ჟურანტელი უვლის და მართლაც თუ ახლოდან შევხედავთ ამ ცხოველს, ნაკლებად სიმპათიურად გამოიყურება და პირველ რიგში ეს არის მისი სახე. სახე, რომელიც საკმაოდ უცნაურია და თითქმის ყველა ღამურას განსხვავებული გამომეტყველება აქვს, რომელსაც ქმნიან სხვადასხვა წანაზარდები. და ამაზე მე ცოტა ქვემოთ ვისაუბრებ. ღამურები სხვადასხვა ხალხების კულტურაში საკმაოდ დიდ ადგილს იკავებენ და მნიშვნელოვან ადგილს. შუა ადრეულ შუა საუკუნეებში მაგალითად სატანას გამოსახავდნენ ღამურას ფრთებით, აი ქვესკნელის ბრძანებელს. მე-19 საუკუნიდან ძალიან პოპულარული გახდა ვამპირების თემა და თუ რატომ, მე ამის შესახებ ძალიან საინტერესო ვიდეოში გიამბეთ უკვე. აი აქ ნახეთ, ფმული აქ არის, თქვენ გრაფი დრაკულადან დაწყებული, სხვადასხვა ვამპირები, ბეთმენით დამთავრებული, რომელიც კეთილი პერსონაჟია განსხვავებით დრაკულასგან და ჰელოვინის ერთ-ერთ ატრიბუტად მოიაზრება. მაიას ტომებშიც არსებობდა ქვესკნელის ღმერთი კამაზოცი, რომელსაც საკმაოდ საშინელი გამომეტყველება ჰქონდა და ღამურისგან იყო ინსპირაცია მოკლედ აი ამ ღმერთის შექმნის. COVID-19-ის პანდემია სწორედ ღამურებიდან დაიწყო, უფრო სწორად ღამურებში არსებული SARS-CoV-2 ვირუსის მუტაციის შედეგად. ღამურებმა იგი გადასცეს პანგოლინებს, აი ხედავთ თქვენ, ეს საკმაოდ უცნაური ცხოველია, ქერცლით დაფარული ძუძუმწოვარი ცხოველი და უკვე პანგოლინები, დაავადებული პანგოლინები მოხვდნენ ქალაქ ვუჰანის ბაზარში
და ადამიანებმა ისინი რომ შეიძინეს, ვირუსმა განიცადა შემდგომი მუტაცია, იგი გადავიდა ადამიანზე და რითაც დასრულდა ეს ყველაფერი, თქვენ კარგად გახსოვთ. ახლა რაც არ უნდა ჩვენ შეთქმულებების თეორიებზე ვისაუბროთ, ფაქტი ფაქტად რჩება. ასე იყო თუ ისე იყო, COVID-19-ის პანდემიამ ძალიან დიდი დარტყმა მიაყენა 2-3 წლის წინ კაცობრიობას და ჩვენს პლანეტას. არ დაგვავიწყდეს ქართველებს, გვაქვს ძალიან კარგი, ულამაზესი და კარგი და ძალიან პატრიოტული ლექსი, აკაკი წერეთლისა, რომელსაც ღამურა ქვია, რომელსაც მე ძალიან მიყვარდა ბავშვობაში ეს ლექსი და მის აზრს თუ ჩაუკვირდებით, ნახავთ რომ იგი საკმაოდ საჭირბო როტოა დღესაც კი. მოკლედ შეიძლება ვთქვათ, რომ გველების შემდეგ ღამურები მეორე ადგილზე არიან ადამიანების შეშინების რეიტინგში. და ყველაზე დიდი შიში, რაც საქართველოში არსებობს და რაც მე გამიგია, ეს გახლავთ ის, რომ ღამურა თუ თმებში ჩაგეჭიდა, მორჩა იმის ამოღება იქედან ვერ მოხდება, თმა უნდა გადაიპარსოს, თუ ამ დროს გიკმინახო საერთოდ სოფი დაგემართება და შეიძლება სხვები დაკმინო და ფრთები გამოგივიდეს. მოკლედ უამრავი ლეგენდა არის ამაზე მიმული და ამაზე მე ცოტა ქვემოთ ვისაუბრებ. ახლა კი იმ საინტერესო ამბებზე მოგიყვებით, რომლებიც ამ ცხოველებს ახასიათებს. ღამურები დედამიწაზე თითქმის ყველგან გვხვდება. ცივ სარტყლებშიც კი, იქ რა თქმა უნდა მათი სახეობები ნაკლებია, მრავალფეროვნება ნაკლებია და რაც უფრო ქვემოთ მოვდივართ, მით უფრო მეტია ეს ღამურების მრავალფეროვნება. საქართველოში ჩვენ გვყავს დაახლოებით 30-მდე სახეობის ღამურა. მათი ძირითადი სამოსახლო და მოსასვენებელი ადგილი ეს გახლავთ მღვიმეები სხვადასხვა სახის. თებაზე ხო? ენაზე იგრძნობა. ანაზე ჩანს. ერთი ზევით, აგ მეორე იქ წვარზე კიდია, თვით ხედა? ანუ პატარები არიან ზა. ისიც კიდე რამდენიც. ხო. სახლების სხვენი და მაინც და მაინც მას ადამიანი არ აწუხებს. ზოგადად ღამურებს ახასიათებთ კოლონიების შექმნა, მრავალრიცხოვანი კოლონიების შექმნა და ღამურები როგორც წესი გამოდიან მზის ჩასვლის შემდეგ, როდესაც მათ კონკურენტი აღარ ყავთ და ეს არა იმიტომ რომ ღამურებს და ფრინველებს შუღლი აქვთ როგორც კატებს და ძაღლებს, არა. უბრალოდ როდესაც ფრინველები მიდიან დასასვენებლად, უკვე სანადიროდ გამოდიან ღამურები და უკვე მიირთმევენ იმ წერებს, რომლებსაც ჩიტები ვეღარ ჭამენ, იმიტომ რომ მათ უკვე ძინავთ, ან წასულები არიან მოსასვენებლად. და ღამურები ამ ხრივ ძალიან სასარგებლონი არიან, ისინი ანადგურებენ უზარმაზარი რაოდენობით, წარმოუდგენელი რაოდენობით წერებს, სწორედ აი ამ პერიოდში, სადღაც ზის ჩასვლიდან 3-4 საათის განმავლობაში. სხვათაშორის ძალიან ბევრ ღამურას შეუძლია იმდენი საკვების ჭამა და მიღება ერთ ჯერზე, რამდენსაც თვითონ იწონის. ეს იგივეა, ახლა მე რო დავჯდე და ვთქვა 70 კილოგრამის საჭმელი შევჭამო ერთ დაჯდომაზე. მაგრამ ღამურებს აქვს ძალიან სწრაფი და აქტიური ნივთიერებათა ცვლა, ანუ მეტაბოლიზმი და ისინი 2-3 საათში ისე შივრები არიან, ასე რომ ძალიან არის ნერვიულოთ მათ გასუქება და დიეტის პრობლემები ნამდვილად არ აქვთ. წყალდობოს მღვიმეებში მე პირადად ნანახი მაქვს 2-3 მღვიმე, სადაც მრავალრიცხოვანი კოლონიები იყო ღამურების და იმ ადგილას, სადაც ისინი ბინადრობდნენ და ეს კოლონია ბინადრობდა, იდგა ძალიან ძაფრისუნი, იმიტომ რომ ღამურა შარდავს ძალიან აქტიურად. და სხვა შორის ეს მძაფრი ამიაკის სუნი ხშირად მანიშნებელია იმის, რომ სადღაც ღამურების კოლონია არსებობს. თუმცა ხშირად ასეთი სუნი სადარბაზოებშიც არის ხოლმე და უკვე ეს ღამურებზე არ არის დამოკიდებული აბსოლუტურად. აი ეს ღამურები მაგალითად მე პრომეთეს მღვიმის ახლოს მდებარე ერთ-ერთ პატარა მღვიმეში გადავიღე, იყო უკვე გაზაფხულის, ადრე გაზაფხული იყო, ჯერ კიდევ ციოდა და თქვენ ხედავთ, რომ ღამურა აბსოლუტურად გათიშულია. და თუ რატომ ახლავე გეტყვით. ღამურებს ახასიათებთ ზამთრის პერიოდში ეგრეთ წოდებული ჰიბერნაცია. შეიძლება ეს სიტყვა გაგიგიათ თქვენ ფანტასტიკური ჟანრის ფილმებიდან. მაგალითად, როდესაც ასტრონავტები მიემგზავრებიან შორეული გალაქტიკებისკენ, ისინი არიან ეგრეთ წოდებულ ჰიბერნაციულ კაფსულებში.
ჰიბერნაციიდან გამოდიან და იგივე წლოვანების და იგივე ენერგიის არიან, რაც თქვათ 10 წლეულების წინ, როდესაც ისინი აი ამ მდგომარეობაში შევიდნენ. ამას რა თქმა უნდა აქვს თავისი რეალური საფუძველი და ეს საფუძველი არის ღამურების თვის დამახასიათებელი ერთ-ერთი უნიკალური თვისება. ღამურები მთელი თბილი პერიოდის განმავლობაში აქტიურად იკვებებიან, როგორც გითხარით, და აგროვებენ ცხიმს. ცხიმის რაოდენობაზეა სხვადასხვა დამოკიდებული თუ როგორ გადაიტანს ზამთარს ღამურა. აცივებასთან ერთად ღამურები იწყებენ თავშესაფრის ძებნას. როგორ წესი ეს იგივე თავშესაფარია, რომელსაც ისინი წელწადის თბილ პერიოდში იყენებდნენ. ანუ მღვიმეები, გამოქვაბულები, სახლის სხვენები, ხის ფუღუროები და მიტოებული შენობების სახურავქვეშ და ამ ადგილებში ისინი ერთად იკრიბებიან. თუმცა არიან ღამურები, რომლებიც მარტოობას არჩევენ და ეკიდებიან თავიანთი კლანჭებით რამ შვერილზე, ფრთებს შემოიკრავენ ირგვლივ და თითქმის 5-ჯერ, 6-ჯერ ანელებენ გულის სემას. თითქმის ერთამდე დაყავთ წუთში სუნთქვა და სასიცოცხლო და ესეთი ფიზიოლოგიური პროცესების თითქმის შეჩერება ხდება. და თქვენ რომ აი ესეთ ჰიბერნაციის მდგომარეობაში მყოფი ღამურა აიყვანოთ ხელში, მისი ტემპერატურა ძალიან დაბალია, დააკვირდეთ არ სუნთქავს, ხედავთ გულის სემა თითქმის არ ისმის და შეიძლება ჩათვალოთ, რომ იგი მოკვდა უბრალოდ. როგორც კი გათბება, იგი აზრზე მოვა და დაიწყებს ფრენას. და ამაზე არის დამოკიდებული როგორ ჩანს ისიც, რომ ღამურები პატარა ცხოველებთან, მათი ზომის ცხოველებთან შედარებით 10-ჯერ, 12-ჯერ მეტხანს ცოცხლობენ. მაგალითად, თუ იგივე ზომის თაგვი და როგორც წესი პატარა ცხოველები უფრო ნაკლებ ცოცხლობენ ვიდრე დიდი ზომის ცხოველები, თაგვი ცოცხლობს და ვირთაგვა 2-3 წელი, სპილო თითქმის 70 წლამდე, ხო? და არიან, ვთქვათ, იგივე ვეშაპები, რომელთა ასაკი 300 წლამდეც კი არის, ეს არის ესეთი კუზიან ვეშაპებს უწოდებენ მათ. რაც უფრო პატარაა ცხოველი და თქვენ გახსოვთ აი ამ ვიდეოდან, სადაც მე შიშველ მიწის ფხრელზე მქონდა ძალიან საინტერესო თხრობა, აუცილებლად ნახეთ თუ არ გაქვთ ნანახი ეს ვიდეო. აი სწორედ ასეთ ცხოველებში ესენი არიან გამორჩეულები: შიშველი მიწის ფხრელები და ღამურები. ღამურები, რომლებიც 35 წლამდეც და 40 წლამდეც კი არის ცნობილი, რომ ღამურა მიცოცხლა. ეს არის რეკორდი უბრალოდ. რეკორდი არის პატარა ზომის ცხოველისთვის. ანუ მან დაახლოებით 15-ჯერ, 20-ჯერ მეტხანს იცოცხლა, ვიდრე მისივე ზომის თაგვმა. და როგორც ვარაუდობენ, სწორედ ჰიბერნაციის, ანუ აი ამ ზამთრის პერიოდში ისინი, რადგან თიშავენ მთლიანად ფიზიოლოგიურ პროცესებს, ამ დროს ხდება მათი ორგანიზმის დაკონსერვებაც. ანუ ის ამ დროს არ ბერდება. და აი ეს ფანტასტიკურ ფილმებში რო გვაქვს, რაც მე უკვე ვახსენე, ეს შეიძლება, თუ ჩვენ ვისწავლეთ ღამურებისგან აი ამ ჰიბერნაციაში გადასვლა, შეიძლება მართლა ძალიან გამოგვადგეს სამომავლოდ, როდესაც ასტრონავტები წავლენ შორეული პლანეტების და გალაქტიკების დასაზვერად. აი სწორედ ეს ღამურაც ჰიბერნაციის მდგომარეობაშია. ღამურებს ახასიათებთ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო თვისება. უკვე განაყოფიერებულ მდედრს, თუ მან შეამჩნია, რომ მანგანუმის კარგი ამინდები არ არის, საკვები ბაზა შემცირებულია, მას შეუძლია შეინახოს მამრის მიერ მასში გადაცემული სპერმა. ერთგვარ სეიფში ჩაკეტოს იგი. სპერმა ამ დროს ინარჩუნებს სიცოცხლის უნარიანობას. ეს ძალიან საინტერესოა, ყოველგვარი გაყინვის და სხვა მეთოდების გარეშე ღამურას ორგანიზმში სპერმა რამდენიმე თვის განმავლობაში ცოცხლად ინახება და აი როდესაც თქვა დადგება ნორმალური პერიოდი და ღამურა შეატყობს, რომ აი ხა უკვე შეიძლება მე შვილი გავაჩინო, იგი გაათავისუფლებს თითქოს, ну, რა თქმა უნდა, ხატოვნად ვამბობ, აი მამრის მიერ თვეების წინ მიცემულ სპერმას და იგი ნაყოფიერდება. მაგრამ განაყოფიერების, უკვე განაყოფიერებულ მდედრსაც შეუძლია ნაყოფის განვითარების გაჩერება. ანუ იგი აბორტს კი არ იკეთებს. უბრალოდ წარმოიდგინეთ, რომ თქვათ 3-4 კვირის
ჩანასახი გაჩერდეს განვითარებაში. და როგორც კი ვთქვა, დადგება კარგი პერიოდი და ეს გაგრძელდეს ასევე თვეების განმავლობაში. და როგორც კი დადგება ხელსაყრელი პერიოდი, ღამურამ ჩართოს რაღაც მექანიზმი, რომელიც ჯერჯერობით დაუდგენელია და აი გაჩერებულმა ჩანასახმა დაიწყოს კვლავ გააგრძელოს განვითარება და უკვე რამდენიმე როგორც ეკუთვნის, გააჩნია სხვადასხვა ღამურებს, სხვადასხვა სიგრძის ორსულობა აქვთ, არიან ღამურები, რომლებიც 6 თვე ატარებენ მუცლად შვილებს და არიან, რომლებიც რამდენიმე კვირაში ბადებენ. უკვე დაბადებს ნაშიერს. და განსხვავებით სხვა წვრილი ძუძუმწოვრებისგან ღამურა არაჩენს 15 და 20 შვილს. იგი აჩენს მხოლოდ ერთს. ერთს, ამიტომ თვალის ჩინივით უფრთხილდება მას. იგი კვებავს მას ძალიან ნოყიერი რძით და პატარა ღამურა ძალიან სწრაფად იზრდება, იგი დედაზე არის ხოლმე მიკრული და ძალიან საინტერესო მომენტია, კოლონიაში არის საბავშვო ბაღებიც კი. როდესაც დედა საჭმელად მიდის, რომ გამოიკვებოს და კვების გარეშე აბარძეს აიდან ჩაუდგება, იგი ტოვებს აი ამ ბაგაბაღში, სადაც სხვა მდედრები უვლიან სხვის შვილებს. პატარა ღამურა საკმაოდ სწრაფად იზრდება და უკვე სადღაც მე-50-მე დღეს, ანუ სადღაც ორ თვეში იგი სრულიად ჩამოყალიბებული დამოუკიდებელი ცხოველია, რომელიც დამოუკიდებლად ნადირობს და შეიძლება ითქვას დედის კალთას წყდება. კიდევ ერთი საინტერესო მომენტია, გამრავლების წინ ზოგიერთი სახეობის ღამურებს ახასიათებთ, ესე მამრები იკრიბებიან ცალკე, ასეთ მამაკაცურ კომპანიას ქმნიან, რომელსაც ლეკი ქვია, ხმებსაც გამოსცემენ და სპეციფიურ ფერომონებსაც აფრქვევენ ჰაერში და ფერომონებზე, როდესაც მე ჭიანჭველებზე აი ამ ვიდეოში ვისაუბრე და ნახეთ თუ არ გაქვთ ნანახი, ამ ფერომონებზე და ხმებზე მოფრინდებიან დედრები, ისინი ჩამბუფრენენ აი ლეკს, მამრების გაერთიანებას, თვითონვე შეარჩევენ, რომელთან ურთიერთობა აწყობთ მათ და გამოიწვევენ, შეეჯვარებიან და უკვე შობენ მისგან ნაშიერს. ხა ის მომენტი არ არის მათთან, რომ რაღაც სტაბილური ოჯახები შეიქმნას, როგორც წესი ერთ მდედრ ღამურას შეუძლია რამდენიმე მამრთან ურთიერთობის დამყარება. ხალხში გავრცელებულია მოსაზრება, ვისაც ღამურა მართლაც ახლოდან უნახავს თუ ცოცხლად არა ფოტოებში და ვიდეოში მაინც, რომ ღამურა არის ბრმა. არა, ღამურა ბრმა არ არის. უმრავლესობა ღამურებისას, რომლებიც ღამით მოძრაობენ, მათ მხედველობა აქვთ, მაგრამ იმდენად სუსტი აქვთ, რომ თითქმის არ იყენებენ მას. ძირითადი მათი ორიენტირების, ნადირობის და ასე შემდეგ ორგანო, ეს გახლავთ ეკოლოკაცია. მე-18 საუკუნეში იყო ასეთი იტალიელი მეცნიერი, ლაცარო სპალანცანი, რომელიც ბევრ სხვადასხვა მეცნიერებაში იყო გამოჩენილი და ერთ-ერთი მათ აინტერესებდა ღამურები რატომ დაფრენენ აი ესე სრულ სიბნელეში და არაფერს ეჯახებიან. მან ჩაატარა შემდეგნაირი ექსპერიმენტი. მან გააბა ოთახში თოკები, ამ თოკებზე ჩამოკიდა ზანზალაკები და გაუშვა შიგნით ღამურები. ღამურებმა იფრინეს ამ ოთახში ისე, რომ არ გასდებიან თოკებს, თორე წინავდეგ შემთხვევაში ზარი დაირეკებოდა. შემდეგ სპალანცანიმ დაიჭირა ეს ღამურები თავიდან და თვალებზე ააკრა შავი ქაღალდის ფირფიტები და ისევ გაუშვა ისინი ამ ოთახში და ღამურებმა ისევ ვიფრინეს და აბსოლუტურად არ შეხებიან ის კვლავ აი ამ თოკებს. შემდეგ უკვე ცოტა სადისტურად მოიქცა სპალანცანი, მან ყურებში ცვილის საცობები გაუკეთა ამ ღამურებს და გაუშვა. ღამურები გაუშვა კი არა, ვერც კი აფრინდნენ. არც კი უცდიათ აფრენა. და ამით ეს იტალიელი მეცნიერი მიხვდა, რომ ღამურები ყურებით იყურებიან. იყურებიან, პრინციპში ეს სიტყვა კარგად გამოხატავს იმას, რასაც ღამურები აკეთებენ, ხო? ეხლა მომივიდა სხვათაშორის ეს აზრად, როდესაც დაუკვირდი ამ სიტყვას. მაგრამ როგორ ხდება ეს, რა თქმა უნდა, სპალანცანი ამას ვერ დაადგენდა, მან უბრალოდ ფაქტი აღიარა, რომ აი ესე რა და შემდეგ გაიმეორა სხვა სამეცნიერო წრეებში და ნუ ყველა მიხვდა, რომ ასეა მართლაც, მაგრამ რატოა არ იციან. გადის 2 საუკუნეზე მეტი და ამერიკელი მეცნიერი დონალდ გრიფინი სპეციალური ხელსაწყოებით საშუალებით ადგენს, რომ ღამურები გამოსცემენ იმდენად მაღალი სიხშირის ბგერებს, რომ ჩვენი ყური მათ ვერ აღიქვამს. ეს არის ეგრეთ წოდებული ულტრაბგერები. არსებობს კიდევ ინფრაბგერები, რომლებიც პირიქით ძალიან დაბალი სიხშირისაა და
სხვადასხვა ადამიანის ფსიქიკაზე მოქმედებს. აი ეს მაღალი სიხშირის ბგერები წარმოიქმნება ან ენის ტკაცუნით, ზოგიერთი ბგერითი იოგების საშუალებით წარმოქმნის და კიდევ არის ერთი მესამე ჯგუფი, რომელზეც მე ცოტა უფრო დაწვრილებით შევჩერდები. მოკლედ, წარმოიქმნება ეს ძალიან მაღალი სიხშირის ბგერა და ეჯახება რაღაც საგანს, მაგალითად პეპელას, რომელიც მიფრინავს თავის გზაზე. პეპლიდან ხდება არეკვლა ამ ტალღის და უკვე გამურა თავისი უზარმაზარი ყურების საშუალებით იჭერს ხმოვან გამოსახულებას. ზუსტად რომ გამოსახულებას, იმიტომ რომ ეს ხმოვანი ტალღა, რომელიც გამურამდე მივიდა, შევიდა ყურში, ყურმა გადასცა იგი თავის ტვინს და თავის ტვინში გაჩნდა გამოსახულება უკვე თითქმის სამგამზომნილებიანი გამოსახულება და ეს რა თქმა უნდა წამის მეათედებში ხდება. ეხლა ეს რამდენხანსაც მე ვილაპარაკე, ამდენხანს რო ხდებოდეს გამურები кайხნის გადაშენებულები იქნებოდნენ. ანუ ეს ხდება ძალიან სწრაფად და ფაქტიურად ხდება ისევე როგორც ჩვენ ხედავთ რაღაც საგნებს, მაგალითად რაღაცას უყურებთ და რეალურ დროში უყურებთ, ხო? ანალოგიურად გამურები რეალურ დროში იყურებიან ყურების საშუალებით და მათ ტვინში ჩნდება გამოსახულება. ახლა რა შეიძლება მესამე ჯგუფს გამურებისა, რომლებიც ჩვენშიც არიან გავრცელებული რამდენიმე სახეობის ეგრეთ წოდებული ცხვირნალა გამურები. აი ხედავთ რომ ამ გამურას ძალიან უცნაური წანაზარდი აქვს სახეზე. იქ სადაც ცხვირის ნესტოებია. აი ამ წანაზარდის საშუალებით როგორც მეგაფონი რო აძლიერებს ჩვენს ხმას, აი მიტინგებზე ხშირად გინახავთ, ანალოგიურად ეს გამურები აძლიერებენ ცხვირის ნესტოდან გამოცემულ ультраბგერებს და შეუძლიათ მათი კონცენტრირება ერთ წერტილში და უკვე დიდი ზომის ყურებით აღქმა იმისა, იმ ტალღებისა, რომლებიც არეკლილის აგნიდან წამოვიდა. ამიტომ ცხვირნალები ითვლებიან ერთ-ერთ ყველაზე გამოცდილ და კარგ მონადირეებად მწერებზე. სულ ახლანდელი ახლახან კვლევების საფუძველზე მეცნიერებმა დაადგინეს, რომ ზოგიერთ სახეობას, რომლებსაც განსაკუთრებით კარგად აქვთ განვითარებული ეკოლოკაცია, აი სახეობები წინასწარ ასკანერებენ იმ გარემოს, სადაც ისინი ცხოვრობენ, მაგალითად მღვიმეს, ასკანერებენ იმ გარემოს, რომელიც მღვიმის წინ არის, ასეთი სამგანზომილებიანი სურათი მათ გონებაში მუდმივად რჩება. დაახლოებით ანალოგიურად მუშაობს ის აპარატურა, რომლის საშუალებითაც ღვიმეების სკანირება და შემდეგ სამგანზომილებიანი სურათების მიღება არის შესაძლებელი და კომპიუტერში მათი დამუშავება. ეს არამხოლოდ ღვიმეებისთვის გამოიყენება, არამედ ძალიან აქტიურად სხვადასხვა კულტურის ძეგლების დასაფიქსირებლად და იქ ყველა ღრიჭოც და პატარა ნახრეტიც კი ჩანს სურათებზე. ასე რომ ჩვენ თუ გუშინ წინ გამოვიგონეთ ამ მსგავსი აპარატურა, ხამურებს იგი მილიონობით წლის წინ ჰქონდათ. ეკოლოკაციის აღმოჩენის საფუძველზე არის შექმნილი სხვადასხვის ისეთი ხელსაწყოც, რომლის გარეშეც ჩვენ ცხოვრება დღეს ვერ წარმოგიდგენია. ეს არის ეკოსკოპი. ეკოსკოპია ალბათ ყველას გაქვთ ჩატარებული და გინახავთ, რომ თქვენ ეკოსკოპისტი გადებთ იმ ადგილას, რომელიც შესამოწმებელია სპეციალურ აპარატს, თქვენ ხმა არ გესმით, მაგრამ ამ დროს იგი გამოსცემს იმ ტიპის სიხშირის ბგერებს, როგორიც ახასიათებთ ღამურებს. ანუ ძალიან მაღალი სიხშირის ბგერებს. ეს ბგერები აღწევს ჩვენს შინაგან ორგანოებში, ირეკლება მათგან და ეკრანზე ხდება გამოსახულების გამოსვლა. და ამ გამოსახულების მიხედვით ექიმი ადგენს, იქ არის რამე დარღვევა, თქვათ, ნაყოფი მამრობითი სქესისა თუ მდედროპითი სქესისა, როგორ უცემს მას გული, ღვიძლი რა მდგომარეობაშია. ანუ აქაც ხამურებმა ჩვენ გაგვასწრეს, მე ხშირად ხვდებოდი აქ ჩვენს მეზობელს, უსინათლოა იგი, ხელში უჭირავს გრძელი ჯოხი, რომელიც ბოლოშიც არის მგვალი ბურთი და იგი როდესაც დადის, აი ამ ბურთს აქეთ-იქეთ ატარებს და ამ ბურთის ბოლოში მოთავსებული არის იგივე ტიპის ეკოსკოპი, რომელიც გამოსცემს მაღალი სიხშირის ბგერებს და არეკლილი საგნებიდან ეს ბგერები შედის ადამიანის ყურში, არის სპეციალური ხელსაწყო აქვს მას ყურში დამონტაჟებული და ფაქტიურად ჩემი უსინათლო მეზობელი სწორედ აი ამ ჯოხის საშუალებით აღიქვამს გარემოს. და მოგეხსენებათ, რომ უსინათლო ადამიანებს ძალიან აქვთ განვითარებული, თქვათ, იგივე შეხების გრძნობა, სმენა, ყნოსვა, რომლითაც კომპენსირება ხდება სწორედ უსინათლობის. ამიტომ აი ესეთი
ხელსაწყო, რომელიც ერთი შეხედვით ძალიან მარტივად გამოიყურება, ძალიან დიდ სამსახურს უწევს აი ამ ჩემს მეზობელს და ზოგადად იმ ადამიანებს, რომლებსაც ასეთი ხელსაწყოები აქვთ. ანალოგიურ პრინციპზე მუშაობენ გემების სონარებიც, რომლის საშუალებითაც იგებს თუ რა ხდება წყლის ქვეშ, თუ როგორი არის რელიეფი, სად მოძრაობს ყველაზე მეტი თევზი, წყალქვეშა ნავი არის თუ არ არის და ასევე ის სონარები, რომლის საშუალებითაც ხდება კერის სკანირება და აღმოჩენა საინტერესო ობიექტების წყალქვეშ, იქ სადაც ვთქვათ აკვალანგი ვერაზროს ვერ ჩააღწევს. ასე რომ ამ ყველაფრისთვის ჩვენ ღამურებს უნდა უმადლოდეთ და სხვადასხვა ასეთი ეკოლოკაცია არამხოლოდ ღამურებს ახასიათებთ, არამედ ზოგიერთ ფრინველს და ზოგიერთ ვეშაპისნაირს, რომლებიც წყალში ასე იგნებენ გზას და სხვადასხვა ისინი იმდენად ძლიერ ტალღებს გამოსცემენ, ხომ ტალღებს, რომ აბრუებენ კიდეც თევზს. აზიის ქვეყნებში და ამაზონის ჯუნგლებში ხშირად არის ხოლმე, რომ გიგანტური კოლონიები იქმნება, რამდენიმე ასეულ ათასობით ღამურა ცხოვრობს ასეთ კოლონიაში წლების განმავლობაში და რადგან ისინი ძალიან აქტიურები არიან მთელი წლის განმავლობაში, ასევე აქტიურად გამოყოფენ ცხოველმოქმედების პროდუქტებს ცურცლის სახით და ეს ცურცლი წლების განმავლობაში გროვდება ღვიმეების იატაკზე და მას ძალიან აქტიურად იყენებენ ადგილობრივი მოსახლეები. მსგავსი კარგი თვისებების მქონე სასუქი ჯერ ადამიანს, მიუხედავად იმისა, რომ ქიმიაში ხეცები ვართ, ჯერ არ გამოუგონია. ეს გახლავთ გუანო. გუანო, რომლის მიწაში შეტანა 2, 3, 4 ჯერ, 5 ჯერ ზრდის მოსავლიანობას, ამიტომ მას აფასოვებენ და შემდეგ საკმაოდ ძვირად ყიდიან და ეს ეკონომიკის ერთ-ერთი შეიძლება ითქვას მამოძრავებელი ძალა არის იმ ადგილებში, სადაც გუანო მოიპოვება. ღამურების ნაწილი საკმაოდ კარგი მეთევზია. კოსტა-რიკაში ასეთი ღამურა, რომელსაც კურდღლის ტუჩას ეძახიან, იმიტომ რომ მას ტუჩი გაყოფილი აქვს თითქოს შუაზე, ბულდოგსაც ეძახიან ამ ღამურას და მას ახასიათებს ერთი ძალიან საინტერესო თვისება. ძალიან მაღალი სიხშირის ბგერებს გამოსცემს იგი და არამხოლოდ წყლის ზედაპირზე რა ხდება, რამდენიმე სანტიმეტრით წყალქვეშ რა ხდება, იმასაც კი გრძნობს. თუ იქ იმ ზომის თევზი მოძრაობს, რომელიც მას პირში ჩაეტევა, იგი იწყებს დაშვებას წყალთან და უკანა ფეხებზე მას აქვს როგორც ნემსკავებია, სათევზაო ნემსკავებია, აი ესეთი ფორმის ძალიან გრძელი და ბასრი ბრჭყალები და როგორც ფოცხი ისე გადაივლის წყალზე და თუ წაავლო თევზს ეს თავისი კლანჭი, რა თქმა უნდა, ამოათრევს წყლიდან და გემრიელად მიირთმევს და ამბობენ, რომ საკმაოდ იღბლიანი მეთევზია და დღეში შეუძლია 40-45 თევზის დაჭერა და მოგახსენებათ, ღამურები საკმაოდ მსუნაგები არიან და ამ 40-ალ თევზს ისე კარგად ინელებს, როგორც დაგიბარებიათ. მექსიკის უდაბნოში არის გავრცელებული ერთი ჯგუფი ღამურების, რომელთა გარეშეთ ჩვენ არ გვექნებოდა ისეთი გემრიელი და სასიამოვნო სასმელი, როგორიც არის ტეკილა, იმიტომ რომ სწორედ აგავას ყვავილებს და კაქტუსების ყვავილებს ანაყოფიერებენ ღამურები, რომლებიც იკვებებიან კაქტუსის და აგავას ყვავილების მიერ გამოყოფილი ნექტარით. ნექტარი, როგორც წესი, ძალიან შორს არის სიღრმეშია ყვავილში და ამიტომ მათ აქვთ იმ სიგრძეზე ენა, რამ სიგრძეზე თვითონ კლიანი სხეულია. Ну დაახლოებით იგივე არის, რომ მე მქონდეს ახლა 1.85 სანტიმეტრის სიგრძის ენა, ხო, წარმოგიდგენიათ რა იქნებოდა. თუმცა ბევრს აქვს, უფრო გრძელიც აქვს. ისინი იგვანგლებიან ამ სცენარების მტვერში და უკვე სხვაგან გადააქვთ ეს მტვერი და მოგახსენებათ, მტრის გადატანა ნიშნავს იმას, რომ სცენარე წარმოქმნის ახალ ნაყოფს. ასევე არის ცენტრალურ ამერიკაში ერთ-ერთი სახეობა ღამურების, რომელიც სპეციალიზებული არის მორიელებით კვებაზე და მორიელები მას ხშირად კვენენ ხოლმე, მაგრამ იმდენად შეჩვეული არის მათი ორგანიზმი შხამს, მორიელები შხამს, რომ გინდ მორიელს უკვენია და გინდ ჩაულებრივი ფუზი დამჯდარა მათ სხეულზე. აზიის ტროპიკებში გავრცელებულია ასევე ძალიან დიდი ზომის ღამურები, რომლებიც უკვე ეკოლოკაციას ნაკლებად მიმართავენ. მათ აქვთ საკმაოდ ბასრი მხედველობა, უზარმაზარი თვალები, ძალიან კარგი ყნოსვა და იკვებებიან არა მწერებით და თქვა თევზებით და ადამიანის და ცხოველების სისხლით, არამედ ხილით. ისინი ჭამენ უზარმაზარი რაოდენობით ხილს და ძირითადად ბანანი უყვართ მათ ძალიან და ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული ფრინავი ძაღლები და მელები.
ძაღლებთან და მელებთან მათ რა თქმა უნდა არანაირი ნათესაური კავშირი არ აქვთ და უბრალოდ მათი სახის გამომეტყველება ისეთი რომ ადამიანებმა მიამსგავსეს აი მცხოვრებს. ეს ძაღლები და კატები უნდა მეთქვა მელები, ფრინავი ძაღლები და მელები ძალიან ხშირად სახლებში ყავთ ხოლმე როგორც შინაური ცხოველები და საკმაოდ კარგად ეჩვევიან ისინი ადამიანს, კარგი კომპანიონები არიან და ადამიანის და აი მცხოველის ჰარმონიული თანაცხოვრება ძალიან ხშირად ხდება ხოლმე თქვენ თუ წახვალთ სადმე სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში, იქ სოფლებში ხშირად შეხვდებით რომ აი ეს ცხოველი როგორც შინაური ცხოველი ისე ყავთ ადამიანებს. და მივადექით ნამდვილი ხამის კოშმარის წარმომადგენლებს, წყდიადის მოციქულებს, ხამურა ვამპირებს. ვამპირები დაგამშვიდებთ, მხოლოდ და მხოლოდ სამხრეთ ამერიკაში არიან. და მხოლოდ და მხოლოდ სამი სახეობაა ცნობილი. და მათგან ამ სამი სახეობიდან მხოლოდ ერთ შეუძლია და ისიც ძალიან იშვიათად ადამიანზე თავდასხმა, იმიტომ რომ ადამიანი ხედავს მას და როგორც წესი იცილებს ხოლმე და როდესაც ღამურა მიხვდება რომ ამასთან არაფერი არ გამოვა, ანებებს თავს და როგორც წესი ისე ცხოველებს ესხმის თავს, როგორც რომელთაც არ შეუძლია მათი მოგერიება, მაგალითად ისეთ გამოჭეჭეტებულ ცხოველს, როგორც არის ძროხა. როგორ პოულობს ვამპირი თავის ხერხს? სრულ სიბნელეში. ამ ღამურებს განვითარებული აქვთ ეგრეთ წოდებული ინფრაწითელი სხივების აღქმის უნარი. ანუ ის მათ ფაქტიურად აქვს ღამის ხედვის აპარატურა. ისინი არჩევენ სიბნელეში თბილ და ცივ საგნებს. და როდესაც დაინახავენ რაღაც თბილი მოძრაობს, მაგალითად როგორც ვთქვით, ძროხა, რომელსაც მათი მოგერიება არ შეუძლია, ისინი რამდენიმე მეტრით ადრე ეშვებიან მიწაზე და როგორც ბაღაყი ან გომბეშო, ისე მიხტუნავენ ამ ცხოველისკენ. ასე ხტუნვახტუნვით ჩვენი ღამურა უახლოვდება სხერფლს, იწყებს მის სკანირებას, სითბურ სკანირებას და პოულობს სხეულთან ყველაზე ახლოს მდებარე დიდი ზომის სისხლძარღვს. ღამურას აქვს ორი სამართებელივით ბასრი კბილი წინ გამოწეული, რომელსაც დაუსვამს ხოლმე შემდეგ აი ამ კანის ამ ნაწილზე, ჩაჭრის მას და მივა სისხლძარღვამდე. სისხლძარღვიდან იწყებს დენა სისხლს, მაგრამ სისხლს ერთი თვისება გააჩნია, იგი დედდება, ხო? ამიტომ ამაზეც აქვს ღამურას თავისი პატარა ეშმაკობა მოგონილი, კერძოდ ის რომ მისი ნერწყვი შეიცავს ანტიკოაგულანტს, ანუ სისხლის შედედების საწინააღმდეგო ფერმენტს. ღამურა ჩვიდად წოვს, ლოკავს უბრალოდ აი ამ სისხლს და შემდეგ როდესაც იგი გაფრინდება ამ ჭრილობიდან სისხლი კიდევ კარგა ხანს დის ხოლმე და შეიძლება სხვა ღამურამაც იხეიროს ამ ადგილით. და კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი ჩვენი ვამპირების ცხოვრებიდან, საქმე იმაშია, რომ ისინი საკმაოდ სოციალურები არიან. ანუ ისინი ქმნიან დიდი ზომის კოლონიებს და კოლონიაში თუ ერთ-ერთმა ღამურამ ვერ მოახერხა კვება და მშიერი დარჩა, იგი სთხოვს მეორე ღამურას, რომელიც გამაძღარი არის, რომ უწილადოს მას ცოტა სისხლი და ღამურაც გადასცემს მას სისხლის ულუფას და ამით გადაარჩენს შიმშილით სიკვდილს. ეს ცნობილია, რომ ვამპირებს გადაუტანიათ ცოფის ვირუსი, თუმცა ეს ცოტა განსხვავებული ვირუსია იმ კლასიკური ცოფის ვირუსისგან, რომელზეც ჩვენ აი ამ ვიდეოში გვქონდა საუბარი და აუცილებლად ნახეთ ეს ვიდეო თუ არ გინახავთ. და აქვე დავწერენ, რომ საქართველოში არ არის დაფიქსირებული ჯერ ფაქტი, რომ ღამურა ადამიანს გადასცა ცოფი, ან თვითონ ღამურაში იყო ცოფის ვირუსი. საქმე იმაში გახლავთ, რომ ღამურები, როდესაც ავადდებიან ცოფით, ძალიან იშვიათად ხდება, ისინი კარგავენ ფრენის უნარს. ცოფის ვირუსი ტვინზე მოქმედებს და ტვინი არის ღამურასთვის მთავარი ორგანო, რომლის საშუალებითაც იგი მოძრაობს, ნადირობს და ასე შემდეგ. ამიტომ ტვინის დაზიანება მომენტალურად იწვევს იმას, რომ ღამურა ფრენის უნარს კარგავს და იგი უბრალოდ შიმშილით კვდება და მას ამ ცოფის ვირუსის გადატანა უკვე ერთი ადგილიდან მეორეზე და ერთი ცხოველიდან მეორე ცხოველზე და განსაკუთრებით ადამიანზე არ შეუძლია. ამასინათ ვენესუელას ერთ-ერთ მღვიმეში მეცნიერებმა იპოვეს გიგანტური ვამპირის, ღამურა ვამპირის რა თქმა უნდა
ძლები, რომელიც 2-3 ჯერ უფრო დიდია ვიდრე ჩვეულებრივი ვამპირები. როგორც ვარაუდობენ, ამ ძლების ასაკი მხოლოდ 300 წელია. ანუ 300 წლის წინ ეს ცხოველები ჯერ კიდევ ბინადრობდნენ. დღეს მათი ცოცხალი ფორმები ნანახი არ არის, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ სადღაც ამაზონის ჯუნგლებში დრაკულაში დაომავლები ჯერ კიდევ ფრენენ და შიშის ზარს ცემენ იქაურობას. ახლა დაუბრუნდეთ იმ ჩვენს ლეგენდებს ღამურების შესახებ. ეს წყდიადის მოციქული მართლაც არ არის მაინც და მაინც სიმპათიური ცხოველი ჩვეულებრივი ადამიანისთვის, თუმცა ჩემთვის ძალიან საინტერესო და სიმპათიურია. ძალიან ხშირად ადამიანებს გავარდნილი ტოპივით ეშინიათ მათი. არადა ეს ძალიან უწინარი ცხოველია. ღამურები ხშირად შემოფრინდებიან ხოლმე ჩვენთან. არის და ეს ხდება მაშინ, როდესაც ისინი რამ წერს მისდევენ. წერი მოგეხსენებათ, სინათლეზე მიფრინავს, ღამურა შემოყვება ხოლმე და აქ იწყება ვაი უშველებელი. და თუ ასეთი რამ მოხდა შიშისგან, თქვენ ნუ გადაასრებთ ღამურას ფანჯარაში, უბრალოდ დატოვეთ ფანჯარა როგორც იყო, ისე ღია და ღამურა თვითონ მოძებნის გამოსავლალს, იგი დაასკანერებს თქვენს ოთახს და მიხვდება, რომ იქ არაფერი საინტერესო არ არის, თქვენი მადონას სერვისი საერთოდ არ აინტერესებს. ნახავს, რომ სადღაცა არის ღიობი და იმ ღიობში გაფრინდება. ეს ხოველები უნდა გვახსოვდეს ჩვენ, რომ მილიონობით წლებით ადრე გაჩნდნენ ვიდრე ადამიანი. ჩვენ დავსახლდით სწორედ იმ ადგილას, სადაც ისინი ადრე ბინადრობდნენ და ფაქტიურად ჩვენ ვართ სტუმრები და ამ მასპინძლებს ძალიან უდიერად ვექცევით ხოლმე და შეგვიძლია ჩვენ მათთან ერთად თანაცხოვრება. არ არიან ისინი საშიშები, როგორც გითხარით, არ იკბინებიან, თმებში არ გვეჭიდებიან, ცოფი მათ არ გადააქვთ და სხვა დაავადებები. ღამურები ჩვენ დაგვეხმარებიან იმაში, რომ ნაკლები კოღო შეგვაწუხებს ღამღამობით, ასევე უამრავ მავნე მწერს გაანადგურებენ ისინი და ზოგიერთ ადგილებში სწორედ ღამურებზე არის დამოკიდებული მწერიჭამია ღამურებზე მოსავლიანობა და ზოგიერთ ადგილებში 50%-იცაც კი, მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატებში დადგენილია, რომ სიმინდის მოსავალი მეტწილად დამოკიდებული არის ფრინველებზე და ღამურებზე, რომლებიც ანადგურებენ იმ წერებს, რომლებიც თავის მხრივ ანადგურებენ აი ამ მოსავალს. ასე რომ ვიცხოვროთ მათთან ერთად ჰარმონიაში და ყველაფერი კარგად იქნება. მე კი ამით დღეს გემშვიდობებით, იმედია მოგეწონათ და დაგაინტერესათ ამ ვიდეომ, ამიტომ გთხოვთ, რომ არ დაგავიწყდეთ მოწონების ნიშნის დასმა, გადაზიარება იგი სოციალურ ქსელებში და რა თქმა უნდა კომენტარების დაწერა. მე კი ამით გემშვიდობებით, მადლობთ ყურადღებისთვის, ჩვენ ძალიან მალე კვლავ შევხვდებით ერთმანეთს.